ერთი წამით რა. დღეს არის ნოდარი შაბათი, თქვენ ახართ ნასვამ მდგომარეობაში, შემოხვიდეთ ოფისში. რანაირად არა აქვს მნიშვნელობა, მნიშვნელობა აქვს მაგას კაცო. შემოხვიდეთ ოფისში. რას ლაპარაკობ კაცო? ერთი წამით რა. თქვენ რაზე გაქვთ პრეტენზია? რა რატო დაუწერეთ? ტყუილი იყო რამე რაც დაიწერა? ტყუილი იყო რაც დაწერა. რა, მაინც კონკრეტულად? ტყუილი, ყველაფერი რაც დაწერა. ყველაფერი არის დემაგოგიური სიტყვა და კონკრეტულად უნდა მითხრა რა იყო. რატო მეკამათ მე? ჩემი პროფესია ეგ არის რომ მეკამათ. 7 წამია ხო? აქ არაფერი არ გაკეთებულა. ეხლა რა კეთდება? აი მე 4 საფუძვლზე ადი ეხლა აბრძანე. ყოველ დღე ავდივარ. ხო და ადი აბა ნახე აბა რამე ადი. ჭერი რო არა? რატო 7 წლის არა, ნაგავი ხო გაიტანეს? ხო, მერე? მერე? დავწეროთ კი ბატონო რომ გაიტანეს მაქედან ნაგავი, მაგრამ სანამ არ გაქონდათ ისაც ფაქტია. დაღლა რო იყო დახვევებული ის ფაქტია. მოდი რა ის წერილი გააკეთე რომ აქამდე ცხოვრებაში რო არ გაკეთებულა. გააკეთა იმ ნოდარ გორხელაშვილმა რომ აი ეს გააკეთა, აი ეს გააკეთა. ნოდარ, გეხოცები. არა, ერთი წამით როგორ არა? ერთი წამით რა. ძალიან დიდი სიამოვნებით დავწერ ამას, რაც გაკეთდა, მაგრამ რაც არ კეთდება, ისიც ჩემი ვალდებულებაა რომ დავწერო. ამიტომ ეხლა თქვენ გაიცანეთ სპექტრი ეხლა, რაც მოხვედით თანამდებობაზე. 10 წელია გაზეთი გამოდის. არ იცით გაზეთის არქივი და მოდიხართ და მეუბნებით რომ თქვენო პიარს აკეთებდით და დათო იმერლიშვილის, რომელიც ასევე იყო ხოლმე გაბრაზებული. ასევე იყო გაბრაზებული შენნაირად ხოლმე და ასევე მე არ სამი პიარი და რატო? რა ჯონიზე და შენზე? ხო, ჯონიზე და ჩემზე გამიკეთე სამი პიარი. რა არის, რას ქვია პიარი სამი? ჯონის მეჯვარეაო, წერტილში გამარჯვებული. ყუილია? რა? არა, ხართ მე მან არის ელექტრონული ისა, ვინც მოიგებს იმისია. არა, გასაგებია, მაგრამ ტყუილი ეწერა მან? ჯონი რა მომეხმარა? არ ვიცი, მე იქ ეწერა რომ მოგეხმარა? არ ეწერა. რა ინტრიგანობა, ინტრიგანობა არ არის. ჟურნალისტიკა და ინტრიგანი ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება. ხო ბრძანდებით? დიახ, მე არა ვარ პროფესიის ჟურნალისტი, მაგრამ მე ვარ გაზეთის დირექტორი. მე ჟურნალისტთა ასოციაციაში სწავლობ და მე მაგას დავაყენებ. რას? გინდა? რას მეთქი? აი ამ საკითხს. რა საკითხს? აი რომ მე მოვიგე ტენდერში და შენ მიპიარებ რაღაცას, რომ იქ ეწერა რომ თქვენ ჩაწყობით მოიგეთ, ხო არ ეწერა ეს? ხო. იქ ეწერა რომ თქვენ ახლა თქვენ იქ დაწერეთ რომ თქვენ ბრძანდებით მეჯვარე ჯონი რა მნიშვნელობა? არა, ტყუილია ეს. ეს ტენდერია და მთლიანი ხო და რატო ტყუილი სათოფური? ტყუილი რა არის მეთქი? ეს ტყუილი იყო ხო? რა, არა მეჯვარე ხართ? მე რა მეჯვარე ვარ? არა, მერე სხვა რა ეწერა? არა, რატო დაწერეთ იგა? უბრალოდ რაში დაგჭირდათ? ჩვენი მოვალეობა ბატონო ნოდარ, კიდევ ერთხელ გავმარტავ, რომ არის ის რაც უნდა რაც სინამდვილეში ხდება რომ გავაფიქსიროთ. ეს არის ჩვენი მოვალეობა. აბა რა მოხდა სინამდვილეში? სინამდვილეში მოხდა ის, რომ თქვენ ბრძანდებით ჯონი ოსიაშვილის მეჯვარე. ხო მე რა? კი ბატონო. ჩაიყო ჩანაწერი მე. კი ბატონო, კარგი, კარგად ბრძანდებოდეთ. რა მხრივ? ეხლა კარგად ბრძანდებოდეთ. ხართ ნასვამი, არის შაბათი დღე. შაბათ დღეს შეგიძლიათ ნასვამი, მაგრამ არ უნდა მოდიოდეთ სამსახურში. ეხლა არ მოდივარ სამსახურში. სამსახურში ბრძანდებით უკვე. არა, მე სამსახურში არ ბრძანდები. თუ შეიძლება, დატოვეთ ოფისი. მე ეხლა ერთ რამეს გეტყვით. ერთ რამეს გეტყვით. დიახ, ისმენთ. მე ეხლა დავაფიქსირებ ქალაქის მერსაც ვეტყვი. შაბათ კვირას 6 საათზე იკეთება, აქ არის დაცვა. კი. ვერც ერთი ვერ შემოგზავნებით 6 საათში. როგორ გეკადრებათ? როგორ მეკადრება? მე ხელშეკრულებაში სადაც ვიქირავე ეს ოფისი, ეგ პირობები არ ამაქვს. თქვენ ჩემ პირობებს ვერ განსაზღვრავთ. მე გეუბნები 6 საათის შემდეგ მე დავკეტავ აი იქ. რომ საერთოდ ვერავინ ვერ შემოვიდეს. ეგე? რო გამოფხიზდე და მერე რომ მითხრათ. რო გამოფხიზდე და მერე რომ მითხრათ ხო შეიძლება ორ შაბათს სამუშაო დროს რატომ მიგებთ და რეებს აკეთებ რა მე ვერ გადაგიღებ შენ გონია? გადამიღეთ მერე ვინ გიშლით? ვერ გონია? როგორ არა? ძალიან კარგად ვიცი რომ შეგიძლიათ მე ტელეფონი არ მაქვს. მე რა გადამიღე რა გინდა ვერ გავი მე არა მაქვს პრეტენზია. ჩემო გადამიღე. ვერ გავიგე რა. მე მაქვს ეს ფართი ნაქირავები. ხელშეკრულებაში არ წერია, ხელშეკრულებაში არ წერია. რას ლაპარაკობ? ობიექტი. კარგად მომისმინე რა. მე მაღარი აქ არის დასვა. ბატონო ნოდარ გორხელაშვილო, ძალიან გხობთ. ორ შაბათს ფხიზელ მდგომარეობაში მობრძანდით და ვისაუბროთ ამ თემებზე. ეხლა გთხოვთ რომ დატოვოთ ოფისი. ვისთან მობრძანდე? დირექტორთან მაია ყალაბეკაშვილთან.